საქართველოს პრეზიდენტმა ჭიათურის მოსახლეობასთან მორიგი შეხვედრა სოფელ პერევისაში გამართა. შეხვედრა ჟურნალისტებისთვის ისევ დახურული იყო. მიხეილ სააკაშვილი სოფელში ვერტმფრენით, ჩაფრინდა, მუნიციპალიტეტის, გამგეობის, ორგანიზებით, სოფლის, საკრებულოს, ეზოში, მოსახლეობა, ავტობუსებით და სამარშრუტო ტაქსებით მიიყვანეს. პრეზიდენტი ადგილობრივებს სახლებში წყლისა და ბუნებრივი აირის მიყვანას დაპირდა. ჩვენ ვართ წარმომადგენლები, რომ იმისთვის ხალხი მოგვიყვანა აქ და გავხდით სულ 60 კაცი კოორდინატორები ვარ შეიძლება. ასულად გავხდით ძალიან. ბევრი მოიყვანეთ? მე მემორიალზე ვარ და 60 კაცი მოიყვანე. სახლში ახლა ვინც იყო სამი მოიყვანე კაცი. კი. ასე რომ ტრანსპორტი? ტრანსპორტი ხვალში. არა შვილო, გამგეობის. მე ვალდებული ვიყავი, უნდა დავსწრებოდი. მე ყველა პარტიასთან მაქვს უფლება რომ დავესწრო და ჩემ მოვისმინო ყველას აზრი. ეს ინდივიდუალურად არის ჩემი გადასახადი, ვერავინ არ ამაგ პრეზიდენტის გამო. რა ვიცი, ნახაც შედეგი მოგვიდა. რაც კი პრეზიდენტმა ისაუბრა, ყველაფერი მოგვეწონა. საერთოდ ყველაფერი. კონკრეტულად რა? კონკრეტულად რა და რაც თქვა, ესე იგი 8 წლის უკანო რო იყო საქართველო, ის საქართველო ჯობია თუ ეს საქართველოა და ნამდვილად ეს საქართველო ჯობია.